მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რას ფიქრობ ჩაფიქრებული პიროვნება იმ დროს, როცა ამჩნევთ ცოტა რიყოს გაციებას და გაიგნორებთ კიდევაც? ვიდეოს სათაური ალბათ იქნება ასე. რა არის მიზეზი კონკრეტული პიროვნების ცვლილების? კონკრეტული პიროვნების ცვლილების მიზეზი რა არის? აბა ვნახოთ, შევხედოთ. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ ახლა. კონკრეტული პიროვნების ცვლილების მიზეზებს როგორ ხედავს ტარო? მოდით ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ფენდა მისი ურთიერთობა როგორ ჩანს? ეს არის სტაბილური ურთიერთობა, თითქოს ჩანს აგერ. ოჯახებმა ციციან, ოჯახური ახლობლური, აი ახლობლებმა იციან ეს ყველაფერი. შეიძლება ეს ოჯახსედაც ვსაუბრობ ახლა მე. ვნახოთ, აბა შევხედოთ. რა არის კონკრეტული პიროვნების ცვლილების მიზეზი? ესე იგი, ეს პიროვნება არასტაბილური გრძნობების არის, იცით? არ არის გამორიცხული, რომ უყვარდეს ძმა, უყვარდეს მოწევა, უყვარდეს რაღაც ძალიან ისეთი ფაქიზი ბუნების ადამიანია და საერთოდ დროს ტარება, იმიტომ რომ მას სჭირდება განტვირთვა, იცით? აი რაღაცა საქმეს გააკეთებს, იღლება და მერე სჭირდება გართობა, რაღაც აი ესეთი სუსტი ნების ყოფის ადამიანი. რა არის კონკრეტული პიროვნების ცვლილების მიზეზი? ამ პიროვნების ინტერესი მაინტერესებს ახლა თქვენს მიმართ. ამ პიროვნების მიზეზი. ამ ბოლო დროს მართლაც შანს მისი რაღაც ხისტი ხასიათი, ხისტი ბუნება, რაღაც პრინციპული გახდა. შეუძლია საერთოდ არც დაგელაპარაკოთ, ისე წავიდეს, გავიდეს ქუჩაში, გაიხუროს კარები და გავიდეს. ან დაუშვათ თქვენ რომ დაურეკავთ, არ გიპასუხოთ, ასეც შეიძლება. ოშოთხოს მოსაუბნელი. ერთი სხვრივ ეს პიროვნება ჩანს ძალიან ისეთი მყიფე ხასიათების ადამიანი და სუსტი ნების ყოფის ადამიანი, მაგრამ თუ ნაწყენია და თუ გაბრაზებულია, ძალიან ისეთი ხდება, აი უსამართლო. ნახოთ, აბა შევხედოთ ამ ადამიანის ინტერესი ამ ურთიერთობაში დარჩენის ინტერესი. ნახოთ ამ ურთიერთობაში დარჩენის ინტერესი. აქ ჩანს რაღაცა საქმიანი გზა, თითქოს მიდის საქმიანი გზა ჩანს. შვიდიანის ხმლებიც ამოვიდა. ცოტა იყოს კონფლიქტური სიტუაცია თქვენთან. არასასურველი ინფორმაცია, კონფლიქტი, აი ნახეთ, წერია კიდევაც აი აქ ყოველ არგანზე ინსტრუქცია წერია, შინაარსი, რა არის გამოხატული ამ სურათზე. კონფლიქტური სიტუაცია. თქვენი ტირილი, თქვენი ვიშვიში და ის გიყურებთ თქვენ როგორ ტირი ხართ. მოდით ნახოთ ახლა რამდენად შეძლებთ თქვენ გულის მოლბობას, ამ ადამიანის გულის მოლბობას. ნახოთ, აბა შევხედოთ. ერთი ორიანის მონეტები ამოვიდა. ეს პიროვნება რაღაც უფრო მე მგონი ფინანსურ საკითხებზია ცოტა გადართული და აბა ნახოთ მისი ფინანსური პრობლემები როგორ არის. აი ნახეთ, ფინანსები ამოვიდა, ფინანსური სერიოზული მიდგომა ფინანსურ საკითხებთან, რაღაც პასუხისგებლური მიდგომა, იმიტომ რომ მას ისეთი სიტუაცია აქვს ეხლა, რომ პასუხისგებლურად რომ არ მიუდგეს ფინანსებს, სულად ექნება საქმე. ისეთ რა არის, მამაკაცისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ფინანსური კეთილდღეობა. თუ ფინანსურად კარგად არის მამაკაცი, ჩათვალეთ, რომ ის არის აწყობილი კარგად, ნერვული სისტემიდან დაწყებული, ფიზიოლოგიური მოთხოვნილებებით დამთავრებული, თუ პირიქით, რა ვიცი. მთავარია ფინანსურად იყოს კმაყოფილი და იქნება ყველანაირად კმაყოფილი. ძალიან ძნელია მამაკაცისთვის აი ესეთი გაჭირვებული ცხოვრება, როცა არ აქვს თავისი შემოსავალი. რა თქმა უნდა, მე საუბარი მაქვს
მისაუბარ მაქვს პატიოსან მამაკაცზე. თორე არიან მამაკაცები, რომლებიც ემიგრაციაში მყოფ მეუღლეებზე არიან ჩამოკიდებულები და მათ კისერზე ცხოვრობენ. მაგალითად, ჩემთვის მეუღებელია ასეთი ტიპაჟის მამაკაცები. ხო, ესე იგი, ამ ადამიანის სურვილი იყოს თქვენს გვერდით, როგორ ჩანს. აი, სურვილი თქვენს გვერდით ყოფნა უნდა. კი ბატონო, უნდა თქვენს გვერდით ყოფნა ამ ადამიანს და ხართ კიდევაც ერთად. ეხლა რა არის, იცით, თქვენ გიჩნდებათ სურვილი, რა არის ამ პიროვნების ცვლილებების მიზეზი? ნახოთ, რა არის ამ პიროვნების ცვლილებების მიზეზი. არც არაფერი, ისევ ამოვიდა საქმე. საქმეში, მხოლოდ საქმე, საქმე და საქმე. გადაღლილი, აბა ვნახოთ მის გადაღლას, როგორ ხედავს. მის გადაღლას. მის ცხოვრებაში ჩანს, ვინმე შეიძლება საძმაკაცოში მეგობარი. მეგობარი, რომელიც ზეგავლენას ახდენს ამ ადამიანზე. ზეგავლენას. შეიძლება ითქვას, ამ მესამე პიროვნებას, აი ვინც ერება თქვენს ურთიერთობაში, ხო? მამაკაცია ეს. და ჩვენ საუბრობთ მამაკაცზე ახლა, აი იმ კონკრეტული პიროვნება, რომელსაც ამჩნევთ, რომ შეიცვალა. აი ამ მამაკაცისგან ჩანს რაღაც ზეგავლენის მოხდენა თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. ანუ ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. თუნდაც ადამიან კონკრეტებია. ეს არის გაშლა ქალბატონებისთვის. და საუბრობთ კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელიც არის მამაკაცი. შემდეგ ნახოთ. ამ პიროვნებას თუ არ ჩამოშორდა ეს თქვენი მამაკაცი, ეს ძალიან იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აი ნახეთ, ძალიან იმოქმედებს. რაღაცა საძმაკაცოა ეს თუ რაღაცა. რაღაცა წრეში იმყოფება ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რაღაც ისეთი არასასურველი რაღაცა წრე არის რაღაცნაირი. თუმცა რა არის, იცით, თავის საქმესაც არ ღალატობს. თავის საქმეშიც არის და იმ წრეშიც არის. აბა ვნახოთ, როგორ არიან აი ეს ადამიანები აი ამ ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ, როგორ ურთიერთობაში არიან, როგორ მეგობრობაში. აი, ა ბატონო, манипуляციაც ამოვიდა. манипуляციას ახდენენ აი ეს პიროვნებები, აი ეს ადამიანები, ვის წრეშიც ტრიალებს ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. აი ეს ხალხი ენით, მოქცევით თუ რაღაც რა ვიცი, ახდენენ ძალიან ისეთ манипуляციას. შეიძლება საკმარისი აი უთხრან, რომ რა არის ბიჭო, რა გადაყევი მაქალს, ან რა არის ბიჭო, მაგაზე უკეთესები აღარ არიან და всё, მორჩა. ამაზე მოქმედებს ეს. უარყოფითად აი სიტყვები. მოკლედ, ამას თავის ჭკუა არ აქვს მაინც და მაინც, იცით. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არასრულყოფილი თუ ნაკლები სიყვარულის ბრალი. მე ასე ვფიქრობ, ნაკლები სიყვარულის ბრალი, იმიტომ რომ ამ პიროვნებას თქვენ რომ უყვარდეთ, ძლიერ რომ უყვარდეთ, მაშინ არავის არ დაუგდებ და ყურს, არა? მე ესე მესმის. მოდით ნახოთ ახლა თქვენ როგორ ხედავთ აბა ამ ურთიერთობაში თქვენ. აქ ამოდის კიდე რაღაცა მონეტები და საქმე. ვა, ფინანსური. ფინანსურად კარგად გიმართლებთ. ორივეს ფინანსური გამართლება ჩანს. განსაკუთრებით ამ პიროვნებას უმართლებს ფინანსურად. შეიძლება დაწინაურებაც ჩანს, მაგრამ როგორ მოქმედებს აი ეს წრე ამ პიროვნებაზე და რას მოუტანს აი ეს საძმაკაცო ამ პიროვნებას, ნახოთ აბა. რას მოუტანს? თქვენ გამოჩნდით როგორც მოსიყვარული ქალბატონი, ესეთი სათნო. სათნო და ძალიან საყვარელი. და რა შეეხება ეხლა მინდა შევეკითხო, რას მოუტანს აი ეს საძმაკაცო, ეს წრე, რაზეც ტრიალებს ეს პიროვნება? ეს არ არის ამ პიროვნების აი ეს სამსახური წრე არ არის. ეს არის რაღაცა ცალკე ადამიანების წრე, რომელიც ადრე ყავდა. ნახოთ აბა რას მოუტანს აი ამ წრეში, ამ უსაქმურები არიან თუ რა ვიცი, ვინ არიან? ძალიან ერევიან ამ ჩაფიქრებული პიროვნების ცხოვრებაში. ნახოთ აბა რას მოუტანს აი ამ წრეში ტრიალი ჩაფიქრებულ პიროვნებას.
სვათაშორის საკმაოდ გონიერი ადამიანია, კი ბატონო. და აქ ჩანს კიდევაც, ესე იგი, ტუზის თასები ჩანს, სიყვარული. შეიძლება მოუტანოს აი ამ რაღაც ნეგატიურმა საზოგადოებამ, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას მოუტანოს მესამე პირის შემოსვლა აი ამ ურთიერთობაში, ანუ სამკუთხედი წარმოიქმნას. ნახეთ. სამკუთხედი. მაგრამ ვნახოთ, აბა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს. ისევ ნახეთ, მე რამდენად ამოვიდა ეს. თქვენ ჩანხართ ისევ ერთად. თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ, ვერც აი ესეთი საუბრები, ვერც მესამე პირი, ვერც ვერავინ. და ვნახოთ, როგორ ჩანს ეს ურთიერთობა მომავალში. ეს პიროვნება ისევ თავის საქმეში ჩანს. და აი თქვენი ურთიერთობა, პერსპექტივა. როგორ ჩანხართ ნახეთ მომავალში, აი ესე ჩანხართ. ორივე ერთად სიყვარულში და ახლობლები ირგვლივ. ჩემო გარგებო, აი ასეთი მშვენიერი, მართლაც მშვენიერი ურთიერთობა, მაგრამ ცოტა არამტკიცე კონკრეტული პიროვნებისგან. მაგრამ რა გინდათ, იმარჯვებს მაინც ურთიერთობა, მაინც იმარჯვებს სიყვარული, ეს პიროვნება თქვენ არ გტოვებთ, მიუხედავად იმ თავისი რაღაცა ნეგატიური წრისა, სადაც ტრიალებს, და მიუხედავად იმ თავისი მყიფე რაღაცა გრძნობებისა, მაინც თქვენთან რჩება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. დააცკაპეთ დალაიქებაზე, ეს მოწონება აუცილებელია, როგორც მადლიერების გამოხატვა ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ, თუნდაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის კიდევ ეს მადლიერება აუცილებელი. რამდენადაც YouTube ამოწმებს ვიდეოების წარმატებას, აი ამ ლაიქების რაოდენობით. დიდი მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მოიწონეთ ეს ვიდეო, ვინც ეხლა იწერს ჩემს არხს, დიდი მადლობა ყველას, ვინც სისტემატიურად მისმენს და მიყურებს, ყველას დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული აი ამ ინფორმაციით. როდის როგორ მოიქცეთ, რატომ, ისთვის, წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, სამსახური შეიცვალოთ თუ არა და ასე და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და რა თქმა უნდა ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.